Πολιτικά τσαούιδε, τα χέλπα σε μπισκούτχι, με τμήλιση μπιουτζέτ σε γκέτουιτ. Όρια τα στότμε τη που είναι πολύ, ούτχουτια τα σιλάρε, μπιουτ τσαμόρι και πολύ χέλπα σε. Μουνίτσι, το όλοι μάτγαν ήκρεμα, τα μου και τεμπέλη. Πρίνσιπουλι, τα σακουτάρι ποζιτσιέ μπι δάμτσουελ. Με πειράντα, τούκι, ραμκα. Αι, δάναματι, δάμ, δάναματι, σαν ποτσίλε, μπαρικέμα, σαν ποτσίλε, ρεαλ. Ჩვენ ვიმყოფებით ბიტკოინის დასახლებაში, სადაც ხვდებით ბიტკოინის დასახლების მაცხოვრებლებს, ყველა იმ ძირითად პრობლემასთან ერთად, რომელიც წარმოდგენილი იქნა დღეს მოსახლეობას და შეხვედრის პროცესში, მინდა გამოყო ის სოციალური ფონი და სოციალური სიდუხჭირე, რომლის ფარგლებში სოციალურად დაუცველი მარტოხელადედების, მრავალშვილიანი ოჯახების პრობლემები არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო თვალშისაცემი და ამავე დროს ავარიული სახლები, რომელშიც მათ უწევთ ცხოვრება. სოციალური ფონი ისე როგორც თელქალაქში, აქაც არის ძალიან დაბალი, უაღრესად შეჭირებული აქ მოსახლეობა და ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ამ შემთხვევაში მათთან მიმართებით იქნება სრული პასუხისმგებლობა და ერთპიროვნული პასუხისმგებლობა მერის მხრიდან არსებული ბიუჯეტის ხარჯვის მართლმზომიერებაზე პასუხისმგებლობის აღების კუთხით. სწორედ სოციალური პაკეტისა და სოციალური პროგრამების უზრუნველყოფის კუთხით მიავიღებ პერსონალურ პასუხისმგებლობას იმისთვის, რომ სოციალური დაუცველი ASP-ნები და მათ შორის ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ავარიულ სახლებში, ეს პრობლემა, რომელიც ემუქრება მათ სიცოცხლესა და ჯანმრთელობას, იქნეს აღმოფხვრილი ერთხელ და სამუდამოდ. ყოველთვის ღებულობ არჩევნებში მონაწილეობას. ოცნებამ დაგვწოვა ნაოცნებარი ყველა, რომელმაც ხალხს ვის იმედიც ჰქონდა და მართლა რომ გაგვიყალბა ეს იმედები. დღეს ვარ მომხრე დიმიტრი ლორთქიფანიძის, იმიტომ რომ ვიცი მაქვს მისი იმედი, მარტო მე კი არა, მთელ საქართველოს ალბათ ვისაც გონებრივად მოაზროვნე ადამიანია, იმიტომ რომ ის დადგება ქართველი ხალხის გვერდში და გააკეთებს იმას, რასაც გვირდება ყველაფერს. ვიცით რომ დაეხმარება სოციალურ გაჭირებულ ხალხს, პენსიონერებს, მრავალშვილიან ოჯახებს დაეხმარება. დაეხმარება იმ ადამიანებს, რომელიც ჩემსავით უმწეოა, რომელსაც არანაირი დახმარება არსად არ გამაჩნია. ვარ სოციალო დაუცველი, ერთადერთი 60-ს ვიღებ და ვაბარებ სისხლს, დალურჯებული კლავით დგევარ აგერ თქვენს წინაშე, ერთი წუთით, ერთი წუთით. მე 30 ლარს მაძლევენ 9 ლიტრა სისხლში. მე ჩემი სისხლი ჭამო. კომუნალური გადასახადები ვიხადო თუ რა გავაკეთო? რა გვეწეხებს ძირითადად? გვეწეხებს კონიაკზეც და ამჭალაშიც ძალიან ბევრ ადგილას გზები. გვეწეხებს სადარბაზო მოუწესრიგებლებია. არ არის წყლის ჭები გაკეთებული. რის გამო წყალი გუბდება, შეგიძლიათ მომძანი ლიბანის 31 კორპუსში და ნახოთ, რომ მოუწესრიგებელი წროწვის სადარბაზოშიც ვერ შეხოთ, ისეთი ის არის.